მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევა და ეთერშია სამფრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ახალციხის საკრებულოს ხდომებში მოქალაქეების ჩართულობაზე ვისაუბრებთ და ასევე ვეცდებით გავარკვიოთ, თუ რამდენად ასრულებენ დეპუტატები მათზე დაკისრებულ მოვალეობებს. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გელა ნოზაძე და ასევე ფერსა გიორგი წმინდა მუგარეთში მაჟორიტარი დეპუტატი ნოდარ ტალახაძე. მოგესალმებით, ბატონებო. დიდი მადლობა, რომ ხართ თან ერთად და მზადხართ უპასუხოთ ჩვენს შეკითხვებს. საუბარი უნდა დავიწყოთ საკრებულოს ხდომებში მოქალაქეების, ესე ვთქვათ, ჩართულობაზე და იმაზე, თუ რამდენად ესწრებიან მოქალაქეების საკრებულოს ხდომებს, თუმცა ბუნებრივია იმისთვის, რომ მოქალაქეების ხდომებს დაესწრონ, ჯერ მათ ამის შესახებ ინფორმაცია უნდა ჰქონდეთ. მოდით ნახოთ ჩვენი ჟურნალისტის თიკო ზაზაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი იმის შესახებ, თუ რამდენად აქვთ ადგილობრივებს როგორც ქალაქში, ასევე სოფლებში ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როდის იმართება საკრებულოს ხდომა ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოში. ეს ღობე, რომელიც საყუნეთში მცხოვრებ ბიგენტი ჩინჩალაძეს ეკუთვნის, სოფელში საინფორმაციო დაფის ფუნქციას ასრულებს. ადგილობრივები აქ გაკრული განცხადებებიდან იგებენ სოფელში დაგეგმილ სხვადასხვა აქტივობებზე. თუმცა მწვანე ღობეზე არასდროს გაუკრავთ განცხადება მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომის თარიღის შესახებ. თუ რამე ხდება სოფელში ან სოფლის გარეთ, აქაც რამე განცხადებებს. და საკრებულოს, ახალციხის იმის საკრებულოს განცხადება არ გაკრული. არა, არაფერი არ ვიცით, არც არავინ გვაგებინა. სოფელში არის გელაშვილი სიმონი. მაგრამ მაგან უნდა გაგვაგებინოს თუ არა, ეგ არ ვიცი მე. სოფლის კრებას რო იწევენ, ეგ არ იქა უფროსი. სიმონ გელაშვილი, რომელიც საყუნეთთან ერთად კიდევ 4 სოფლის წარმომადგენელია, გვიდასტურებს, რომ სხდომების გამართვის შესახებ ინფორმაციას ადგილობრივებს არასდროს აწვდის. სურველი სოფლიდან, ასე ვთქვათ, ჯერ არ ყოფილა ისეთი სიტუაცია, რომ ვიღაცას გამოეთქვა სურვილი, მაინც და მაინც მითხარი, როდის არის და მოსულიყოს და ეთქვას მეც მინდა წამოსულა ან დასწრება. ესეთი შემთხვევა არ ყოფილა. იმიტომ რომ თქვენ თვითონ თუ გამოგიკრავთ სადმე, ან როგორმე თუ მიგიწოდებიათ ინფორმაცია? არა, არ გამომიკრავს, იმიტომ რომ ავიცი, ხალხის დაინტერესება ამ საკითხის მხრივ ძალიან ნაკლებად არიან ჩართულები. საპირისპირო საცხადებს ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გელა ნოზაძე. მისი თქმით, სხდომების შესახებ ინფორმაცია სხვადასხვა ფორმით მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბით ვრცელდება. საკრებულოს შენობაშიც არის განცხადების გამოსაკრავი ადგილები, იქ ეკრება მერის შენობაში და ქალაქში ის ადგილები, სადაც შეიძლება რომ გაიკრას, განცხადებებს ვაკრავთ, ასევე თემის სოფლებშიც. ახალციხის საკრებულოში ბოლოს ხდომა 15 თებერვალს ჩატარდა. თუმცა დაგეგმილი ხდომის შესახებ განცხადება ვერც საკრებულოს ფოიეში და ვერც ქალაქის ცენტრში არსებულ დაფაზე ვნახეთ. ხდომების გამართვის შესახებ ინფორმაცია არც საკრებულოს ფეისბუქის გვერდზე იძებნება. არა, არ ვიცი ნამდვილად, ეს ინფორმაცია არ მაქვს. მე თვითონ არ ვარ დაინტერესებული ამით, ალბათ არ ვეძებ და ისე არც შემხვედრია და არც მინახავს, არც ფეისბუქზე და არც მსგავს საიტებზე. არ ვაწუთე ხოლმე მაშინები. იცით თუ არა როდის სტარტდება სხდომები? არა, არ გამიგია და არც ვიცი როდის სტარტდება. მიუხედავად საკრებულოს თავმჯდომარის მტკიცებისა, ფაქტია, რომ მოსახლეობის არაინფორმირებულობის გამო საკრებულოს ხდომები მათი მონაწილეობის გარეშე ტარდება. შესაბამისად, მუნიციპალიტეტში განხორციელებულ პროექტებზე გადაწყვეტილებებიც მათი მონაწილეობის გარეშე მიიღება. ვბრუნდებით ეთერში და ბატონო გელა, თქვენით მინდა დავიწყო, თქვენ სიუჟეტში აცხადებთ, რომ რეალურად მოსახლეობა ინფორმირებულია საკრებულოს ხდომების შესახებ, თუმცა გარდა იმ სოფლებისა, რომლებზე სიუჟეტში იყო ლაპარაკი, ჩვენ მოვიარეთ ანდრია წმინდა, საძელი, წნისი, გიორგი წმინდა, მუგარეთი და წორძა. ნუ მაგალითად ამ სოფლებში მსგავსი განცხადება მოსახლეობას არასდროს უნახავს. აი თუ შეგიძლიათ გითხრათ, რას გულისხმობთ ინფორმაციის გავრცელებაში? ინფორმაციის გავრცელებაში არის არსებობს მედია, სპეციალური ჩვენი სამსახური აპარატი, შესაბამისად მათ უნდა განახორციელონ აქტივობა ამის შესახებ ინფორმაციის მიწოდების ამ მუნიციპალიტეტის მასშტაბით. კი ბატონო, გეთანხმებით, რაღაცებში რომ ცოტა ხარვეზი გქონდა ამის მხრივ,
ეს ალბათ კი არა, ალბათ ერთ-ერთი მიზეზია იმისა, ის არის მიზეზი ამის, რომ ცოტა ეს პოსტმაჟორული სიტუაციებში მიწევს მუშაობა. თემის და ქალაქის გაერთიანებას გულისხმობ, თქვა ნიკოლა. რატომ არა, იმიტომ, რომ ძალიან ბევრი ესეთი საკითხი მიწევს ერთ დღეში, ორ დღეში საკრებულოს თომაზე მომზადება და გატანა, რომელიც მუნიციპალიტეტის საქმიანობისათვის, მუნიციპალიტეტმა რო იმოქმედოს და ეფექტური იყოს მათი მუშაობა, ესეთი გადაწყვეტილების მიღება, შესაბამისად შეიძლება გამოგვეპაროს ეს მომენტი, რომ თქვათ მეტი ინფორმაცია განვათავსოთ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ინფორმაციისათვის, რო საგებლოს სხდომა ტარდება, თუმცა ეს თავის მართლების მიზნით არ ვამბობ ამ სიტყვებს. თქვენ ახსენეთ, რომ ფორს მაჟორულ ვითარებაში გიწევთ მუშაობა, იმიტომ რომ თემი და ქალაქი გაერთიანდა და ჩვენ გვახსოვს, როდესაც წერდით თუნდაც იმაზე, რომ ფაქტობრივად ბიუჯეტის შედგენა მოუხდა თვითმმართველობას თან სულ რამდენიმე კაცს, სულ რამდენიმე დღეში, ლაპარაკი იყო 2-3 დღეზე. კი ბატონო, ამაში ნაწილობრივ გასაგებია თქვენი პოზიცია, თუმცა რა შეეხება იმას, რომ თქვენც 2 დღით ან 3 დღით ადრე იცით ხოლმე დაგეგმილი საკრებულოს სხდომების შესახებ. ანუ რა უდგას იმას წინ, რომ სხდომების თარიღი გაირკვეს უფრო ადრე? აქ ბუნებრივი არ გულისხმობთ რიგ გარეშე სხდომებს, ბატონო გელა? კი, რა თქმა უნდა. მოგესვენებათ, ეს პროცედურულად რეგლამენტშიც გაწერილი გვაქვს ჩვენ ეს სიტუაცია, რომ როგორ უნდა გაიმართოს საკრებულოს ხდომა, შესაბამისად ამას საკანონმდებლო საფუძვლებიც გააჩნია და შესაბამისად მის მიხედვით რო ვიმოქმედოთ ამ ეტაპზე, რო იტყვიან ყველანაირი რიტმიდან და რეჟიმიდან ამოვარდებით. მოგესვენებათ, აი მართლა ისევ თავის მართლებას გამომდის, რომ მოგესვენებათ ამხელა დაახლოებით 7 IP დაიშალა, უნდა გაერთიანდეს, არ პროცედურებთან არის ძალიან დიდთან დაკავშირებული და შესაბამისად ახლა წინასწარ კი უნდა დაიგეგმოს, თქვა დღეში ერთხელ უნდა იყოს ერთი კვირით ადრე მოწოდებული, დაახლოებით 2 კვირით ადრე მოწოდებული ის მასალა, რაც საკრებულოს ხდომაზე უნდა გავიტანოთ, უნდა განიხილოს შესაბამისმა კომისიამ, შემდეგ ბიურო, შემდეგ ხდომა და ეს პროცედურულად დაახლოებით ერთ თვეში იწელება და მოგეხსენებათ ის თქვენ ხშირად ესწრებით ჩვენს ხდომებს და ისეთი აქტუალური თემები, როგორიც აი ვთქვათ ეს პროექტების მოწონება, რო იყო ინფრასტრუქტურული, შესაბამისად ამას ეს ერთ დღეში ვერ გააკეთებ, ხო, და ერთი თვე ამას ნამდვილად არ ჭირდება, როცა ეს მოგეხსენებათ სატენდერო პირობები დროშია ძალიან გაწელილი, უნდა მოესწრო სამუშაოები და შესაბამისად ამის გამო ისობით ხდება ის, რაც ხდება და მე წუხილს გამოვთქვა, რომ ჩვენ მოსახლეობას კი ინფორმაცია ვაწვდით სადრა კეთდება და როგორ კეთდება, მაგრამ საკრებულოს ხდომაზე თქვენ ახსენეთ ტენდერები, რომლებიც ხორციელდება არა მხოლოდ უკვე ქალაქის მასშტაბით, არამედ ხორციელდება თემშიც, ხო? ბატონო, აი საინტერესოა იმ ჩამოთვლილ სოფლებში, რომლებიც მე ვახსენე, სადაც განცხადებები გამოკრული ვერ ნახეთ და ვერც მოსახლეობამ დაგვიდასტურა, როდესმე იყო გამოკრული, თქვენ ხართ იმ სოფლებში დეპუტატი, ეს არის იგივე ფერსა გიორგი წმინდა და ასე შემდეგ. თუ მიგიწოდებიათ თქვენ თუნდაც პიროვნულად, იმიტომ რომ უკვე ვიცით, რომ განცხადებები არ გამოკრულა, ინფორმაცია თუნდაც იმ შემთხვევაში ადგილობრივებისთვის, როცა კონკრეტულად თქვენი სოფლების საკითხი იხილებოდა რომელიმე საკრებულოს ხდომაზე? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, რადიოსმენელებს. მართალი არის, თქვენი თანამშრომლები ჩასული იყვნენ ჩვენ სოფლებში. მე პირდაპირ გეტყვით, რომ პირდაპირ საკრებულოს ხდომის შესახებ აბრა არასდროს არ გამოგიკრია და ადგილობრივი მოსახლეობა არ ყოფილა საქმის ყოში, რომ იმ დღეს ის საკრებულოს ხდომა უნდა ჩატარებულიყო. მაგრამ იმასაც მოგახსენებთ, რომ საკრებულოს ხდომაზე ის რიგი საკითხების მიმართებაში, რომელიც გადიოდა და ჩვენ სულ აი რატო, ბატონო, და რატომ არასდროს არ გიფიქრიათ, რომ გამოგეკრათ? აი რა უდგასი, რომ ერთი ფურცელი გამოაკრა? ბუნებრივია, შესაძლოა არც იყოს მოლოდინი, რომ რაღაცა მთელი სოფელი წამოვა და ხდომაზე მოვა სამწუხაროდ. შესაძლოა ამის მოლოდინი არ გქონდეს, მაგრამ რატომ არ გიფიქრიათ ამაზე? რატომ არ გაგიკეთებიათ? მაგასაც გეტყვით, აი როგორც ჩვენო საკრებულოს თავმჯდომარე მოგახსენათ, თითქმის ამ სამი თვის განმავლობაში აი რაღაცა ფოსმაჟორში გიხდებოდა მუშაობა, იმიტომ თემი და
ქალაქის მერია რო გაეთიანდა, ბევრი საკითხები იყო გადასაწყვეტი და სიმართლე გითხრათ, არ წყობილა იმდენი დრო რომ აი ჩავსულიყავი და აბრა გამოგეკრა, მაგრამ მე იმ ჩემ პასუხისმგებლობას ვგრძნობ, ჩემ სოფლების მიმართ, ჩემ ამორჩევლების მიმართ, ის საკითხები, რომელიც საკითხების თითქმის ჩვენ სოფლებს ეხებოდა, მე მყავს იქ საინიციატივო ჯგუფიც არის გაკეთებული, წარმომადგენელს ახლა უფლება მოსილება შეწყვეტილია, მაგრამ სათანადოდ ყოველთვის ყოველდღიურ რეჟიმში ვარ, კომუნიკაციები გვაქვს ერთმანეთთან. მე თვითონაც სოფლის მკვიდრი ვარ და ძალიან ხშირად მიხდება მე ჩემ სოფელში ჩასვლა. აი თუნდაც ის პროგრამები, რომლებიც უნდა გახორციელდეს ახლა მუნიციპალიტეტის განვითარების ფონდიდან, რომელიც დაგეგმილი არის მაგალითად 2018 წელში მუგარითიდან ფერსის ცენტრამდე მოასფალტება, 2019 წელში დაგეგმილი არის გიორგი წმინდიდან ადმინისტრაციული შენობის გავლი და საბავშვო ბაღი და სკოლაცაც მოიცავს ის ტერიტორია, 2019 წელში ეგ დაგეგმილია, იქ მოასფალტება. 2010 წელში კიდევ გიორგი წმინდაში, სადაც ეკლესია არის, ჩვენი ეკლესია აშენებული, იმ ეკლესიიდან ფერსის მიმართულებით, ესე იგი თითქმის წრე შეიკრება. ამ მიმართებაში, რომლებიც ეს საკითხი გადიოდა და ძირითადად ეს ჩვენ სოფლებს ეხებოდა, ჩვენი სოფლის მოსახლეობა მთლად ინფორმირებულია ამ საკითხთან მიმართებაში. რა კეთდება? თუმცა იმ პროცესში, რომ თავადაც მიიღოთ გადაწყვეტილება, რისი გაკეთება ჯობდა სოფლებისთვის, ასეთი რამდენად იმსჯელეს, რამდენად იყო ეს სოფლის მოსახლეობის აზრი, არავინ დაობს იმას, რომ სოფელს გზა ჭირდება, ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი. თუმცა უბრალოდ ჩვენი გადაცემის თემა დღეს მოსახლეობის ჩართულობა თვითმმართველობის მუშაობაში. ეს გეტყვით მაგასაც, წინა წლებთან მიმართებაში იყო ეს და ეტაპობრივად განხორციელდა ეს ასფალტის მოასფალტება ამ სოფლებში და ამ პერიოდისათვის ის მოსახლეობა ჩართული იყო და მოსახლეობის ნება იყო, რომ ეს მთლიანი სოფლების მოასფალტება მოხდარიყო, მაგრამ ეს მოხდა ეტაპობრივად. მოხდა გასულ წლებს, ესე იგი ასფალტიდან გიორგი წმინდის მიმართულებით გიორგი წმინდის ცენტრამდე, მოხდა მუგარითის შესასვლელი და მუგარითის მაღაზიის ცენტრამდე და ანალოგიური მოხდა ფერსის მიმართულებით ფერსის მოსახლეობის პირველამდე. ეს ეტაპობრივად ვრცელდება და დანარჩენი, ესე იგი ამ წლების განმავლობაში 2018, 2019 და 2020 წელში გაწერილი იყო უკვე და ეს მოსახლეობა ამის თაობაზე ინფორმირებული იყო უკვე. მადლობთ. ბედნიერ თქვენ იყავით წინამძღოლის საკრებულოში, თავმჯდომარეც თემში. ამდენად მიუხედავად იმისა, რომ საკრებულოში იყავით, ახლა თავმჯდომარე არ იყავით, უკაცრავად ბოდიშს ვიხდი ამისთვის მსმენელთან და მაყურებელთან. დიახ, თუმცა თქვენ ძალიან კარგად იცით საკრებულოს მუშაობა, ეს ტექნიკური პირობებიც და ასე შემდეგ. არაფერი თქვენთვის, ასე ვთქვათ, ახალი არ არის. Ну, გარდა იმისა, რომ ახლა არის უფრო მეტად, ესე ვთქვათ, სტრესული სამუშაო გარემო, შეიძლება იმ თვალსაზრისით, რომ არის ძალიან ბევრი რამ დროში მოსასწრები. გავიდა უკვე რამდენიმე თვე, დაახლოებით 3-4 თვე, რაც თქვენ უფლებამოსილებას შეუდექით. როგორ ფიქრობთ, უკვე რამდენ ხანში შეიძლება, რომ უკვე ისე დაიგეგმოს საკრებულოს ხდომები, რომ ამის შესახებ მოსახლეობას დროულად ჰქონდეს ინფორმაცია ისე, როგორც თქვენივე შედგენილი რეგლამენტი გავალდებულებთ ამას? კი ბატონო, უკვე უახლოეს ხდომა, უკვე უახლესი ხდომა, რომელიც ჯერ დაგეგმილი არ აქვს, მაგრამ უკვე უახლოეს ხდომაზე ეს მადლობა იმისთვის, რომ ჩვენს რო იყვენ მაჯაზე გიდეთ ხელი და თუ რამე გვეშლება გვისწორებთ ხანდახან. თუ კი ეს შეთომა ადამიანმა უნდა აღიაროს, კი მე ჩემ პასუხისმგებლობას არ გაურბივარ არასდროს და არც არასდროს გავექცევი, მაგრამ არის ის, მაგრამ რაც თავიდან მოგახსენეთ, აი იგივე იმ პროექტებთან დაკავშირებით, რაც ბატონმა და დაბა მოგახსენათ, ეს პროექტები და ის რაც ხორციელდება თემში, მაგ მე უშუალოდ საუბთემზე მაქვს უშუალოდ საუბარი სოფლებში, ეს ყველა პროექტი და სამუშაოები თავის დროზე 2014 წლიდან, როცა ჩვენ მოვედით საკრებულოში და რაიონის მუნიციპალიტეტის მართლობაში, აი მაქიდან დაწყებული პრიორიტეტები იყო ჩამოყალიბებული ყველა სოფელში და მითუმეტეს პლუს ქალაქშიც. დიახ, აი რის, კი ბატონო, აი რის კონკრეტულად თუ შეგიძლიათ გითხრათ, აი რის შეცვლას და რა ფორმით აკეთებთ, აპირებთ იმ თვალსაზრისით, რომ აი უშუალოდ საკრებულოს ხდომების თარიღს ვუსვამთ ხას, რომ ბუნებრივია იმისთვის, რომ ვთქვათ, რომ ადგილობრივები არიან ჩართულები ან არ არიან ჩართულები, მათ უნდა ჰქონდეთ ინფორმაცია ელემენტარულად იმის შესახებ, როდის იმართება ხდომა და ამ ხდომაზე იხილება თორე საკითხი მათი სოფლის შესახებ, ხო? კი, რა თქმა უნდა, ინფორმაციის უქონლობა და საერთოდ ყველაფრის აფიშირება
უფრო შეიძლება უფრო მომგებიან პოზიციაში გვაყენებდეს გინდაც მოსახლეობასთან, გინდაც თქვენთანაც, ეს რა თქმა უნდა ხუმრობით და ჩვენ მედიას უკაცრავად გაწყვეტინებთ, ნამდვილად არ გვაქვს მედიებთან დაკავშირებით, ყოველთვის გვაქვს დროულად ინფორმაცია უშუალოდ თქვენი პრესსამსახურიდან, რომ იმართება საკრებულოს ხდომა, ამასთან დაკავშირებით ჩვენ პრეტენზია ნამდვილად არ გვაქვს. არ მე მოსახლეობასთან მიმართებაში მინდა ვთქვა, რომ ეს შეიძლება შეცდომა, შეიძლება რაღაც აი ესე ფოს მაჟორს მოიხსენებ, მოვიშველიებ. აი ალბათ ამან გამოიწვიეს ყველაფერი და მე მინდა ჩვენი მოსახლეობაზე, ჩვენი სვენელიც მინდა დავარწმუნო იმაში, რომ უახლოეს დღეებში, როცა უნდა გამართოს საკრებულოს ხდომა, ამის შესახებ სრული ინფორმაცია იქნება მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბით. თვალყოფს მივადევნებთ აუცილებლად ჩვენ სამსახურს, იმიტომ რომ ნამდვილად არის ჩვენი ინტერესის სფეროში. ჩვენი ვებგვერდიც მუშაობს, ოღონდ ძველი ვებგვერდი მუნიციპალიტეტის, შესაბამისად მისი განახლებაც იგეგმება, გეგმავთ უკვე ტექნიკური საშუალები, პირობები იყო რაღაც მოსაგვარებელი და მაგაც უკვე მოგვარებულია და უახლეს ხდომაზე ახალ ვებგვერდის ამოქმედების შესახებაც გავავრცელებთ ინფორმაციას, პლუს იქნება ახალი საიტი უკვე მუნიციპალიტეტის და სადაც შესაბამისად ნებისმიერი ინფორმაცია, რაც მუნიციპალიტეტში ხდება მასშტაბით, იგივე ინფრასტრუქტურული პროექტებით, იგივე ნებისმიერი საქმიანობით. მათ ეკნებათ უკვე ინფორმაცია ელექტრონულად, საშუალება რომ ინფორმაცია მიიღოთ. კი, ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც წვდომა აქვს შესაბამისად ინტერნეტთან. დიახ, თუმცა მაინც რჩება ძირითადად უფრო მოსახლეობა და უფროსი და უფროსი ასაკის მოსახლეობაში რაღაცნაირად მაინც სხვაგვარად დაგჭირდება ალბათ ინფორმაციის მიწოდება. როგორ ფიქრობთ თქვენ, პირადად თქვენ რას შეცვლით და იმისთვის, რომ მოსახლეობა იყოს უფრო მეტად ინფორმირებული, ან არ ვიცი რა იმის შესაძლოა იდეა, ინიციატივა გაქვთ მოსახლეობის უფრო სწრაფად მოსახლეობაში ინფორმაციის უფრო სწრაფად გავრცელებასთან დაკავშირებით? კი, მოგახსენებთ, მოსახლეობაში ინფორმაციის სწრაფი გავრცელებისათვის აგრეთვე თავმჯდომარე მას გითხრა, ჩვენ შევიმუშავებთ ალბათ ახლა ფოსმაჟურში მუშაობდით და წინასწარ გვეცოდნება ის საკრებულოს თემა, როდეს იქნება ინფორმირებული იქნება ყველა მოსახლეობა. მარტო იმის გამო კი არა, რომ აი სოფლის საკეთილდღეო საქმეები, ჩვენ მთლიანობაში რაც გვექნება საკრებულოს ხდომაზე გასატანი საკითხები, ყველაზე ინფორმირებული და შეიძლება პიროვნება ახლა დაინტერესებული იყოს სასოფლიდან მიმართებაში. თავის სოფელში რამდენად პერსპექტიულად კეთდება ინფრასტრუქტურული პროექტები და სხვა სოფელში როგორ კეთდება. მიუხედავად ამისა, მე წინა წლებშიც თქვენ მოგახსენეთ, რომ მე სამსახურში მუშაობდი, მუნიციპალიტეტში თემში მუშაობდი, როგორც ეკონომიკის განვითარების და კონდების მარტივი სამსახური. არ ვიყავი მე დეპუტატი, მაგრამ ჩემ სოფლებთან მიმართებაში ძალიან აქტიურად ვიყავ ჩართული ინფრასტრუქტურის პროექტების განხორციელებაში და აი დღემდე რაც ინფრასტრუქტურული პროექტები არის განხორციელებული, კიდაც ჩამოგითვლი მე ჩემ სოფლებში და ეტაპობრივად კეთდებოდა. დიდი დამსახურება არის ჩვენი მუნიციპალიტეტის გამგებლის ბატონის ზაზა მელქიძეს და პირადად ჩემი დამსახურება, იმიტომ რომ ის პრიორიტეტები მოსახლეობის. კი ბატონო, უბრალოდ ჩვენ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ მოსახლეობის ინფორმირებულობას და მხოლოდ საკრებულოს ხარების შესახებ. და მაგასაც გეტყვი, აი ზუსტად ის პროექტები, რაც კი გაკეთდა წინა წლებში მიმართებაში, ის იყო ზუსტად მოსახლეობასთან ინფორმირებულები, ყველა მოსახლეობა და შეთანხმებული იყვნენ სათანადოდ, რომ ის ინფრასტრუქტურა. კი ბატონო, აი დეპუტატების ამ როლზე და იმისთვის, რომ მოსახლეობასთან მეტი კონტაქტი ჰქონდეთ, მიმდინარე თვეში თებერვალში გაიზარდა ხარჯი დეპუტატების 410 ლარიდან გახდა 510 ლარი. თუ რამდენად ასრულებენ დეპუტატები მათზე დაკისრებულ მოვალეობას და რამდენად ასრულებენ იმ საქმეს, ისთვისაც მათთვის ბიუჯეტიდან ყოველთვის რა 500 ლარი იწერება. მოდით ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის ლუბა გიორგაძის მომზადებულ სიუჟეტში. სოფელ ანდრიაწმინდის ადმინისტრაციულ შენობაში, სადაც ადგილობრივებისთვის შეხვედრები ტარდება, არჩევნების შემდეგ საჯარო კრება ჯერ არ ჩატარებულა. არადა 2017 წლის მოწვევის საკრებულოს დაკომპლექტებიდან სამი თვე გავიდა და საკრებულოს რეგლამენტის მიხედვით ამ პერიოდში დეპუტატს მოსახლეობასთან ერთი შეხვედრა მაინც უნდა გაემართა. ახლა ყოველდღიურ რეჟიმში მიდნობ წარდება დეპუტატი აქ არის ძირითადად. ო და არა ყოველდღე ხვდებით და ლაპარაკობთ. რავი, მე საფიშა ერთი 30 წელი არ მინახია, რომ გაფიშა გამოიკრეს და ჩატარდეს ისე ჩატარდეს შეხვედრა ან კრება. არა, ისე კრებები რამე არ განვიხილება, მაგრამ დეპუტატი
Ბიჭო, რა გვარია ეს დეპუტატი? სუდაძე ნოდარი. რაც აირჩიეს, იქ არაფერი არ ჩატარებულა. თუ ჩატარდება რამე, ყოველთვის ბირჟაზე ვარ და შევეკითხებით. ანისგან გამოდის ერთ ორ კაცთან, ხუთ კაცთან ისდახვევა. ორ სიტყვა სიტყვის გაილისება. საჯარო კრებები რა გვარ, აქ შეაგროვები ეს ბირჟავიკებს და აქ და ჩატარდეს სხვასადა. ანდრია წმინდის მსგავსად ბოლოს როდის იყო სოფლის კრება, რომელიც დეპუტატის ინიციატივით გაიმართა, არც სოფელ საძელში ახსოვთ. არ ვიცი, მე არ ვიცი და მარა თუ ყოფილა ეგაც არ ვიცი. მე არ ვიცი მაგალითად, რომ ყოფილა თუ არა. მე არ დასწრები ვარ და სხვა რაფერიც ვერაფერს ვერ გეტყვით მე. ანუ წინასწარ შეტყობინებები არ ხდება, რომ არა, ეგეთ არაფერი არ ხდება. საძელის დეპუტატი პაიცერ მანასიანი და ანდრია წმინდის დეპუტატი ნოდარ სუდაძე სამხრეთის კარიბჭეს ინტერვიუს ჩაწერაზე ჯერ დასთანხმდნენ, შემდეგ კი ტელეფონები გამორთეს. კომენტარის გასაკეთებლად საკრებულოში ვერც ხელმძღვანელმა პირებმა მოიცალეს. არადა ახალი მოწვევის საკრებულოს მიერ მიღებული რეგლამენტის მიხედვით, საკრებულოს წევრი ვალდებულია, რომ წინასწარ დამტკიცებული განრიგით მოსახლეობასთან სამთვეში ერთხელ საჯარო შეხვედრა გამართოს. თუმცა ამ დრომდე საკრებულოში არც დამტკიცებული განრიგი და არც საჯარო შეხვედრების ამსახველი ოქმები არსებობს. დეპუტატებს კი კანონით გათვალისწინებული აქტივობების შესასრულებლად ყოველთვიური ხარჯი 500 ლარამდე გაეზარდათ. ახ როგორც სიუჟეტში მოვისმინეთ, რეგლამენტის მიხედვით უკვე უნდა იყოს დამტკიცებული და გაწერილი ის, თუ როდის უნდა შეხვდნენ დეპუტატები მოსახლეობას. რატომ ვერ მოხდა ამ დრომდე ამ განრიგის გაწერა? ბატონო, ამ განრიგზე ინდივიდუალურად მიმდინარეობს მუშაობა ყველა დეპუტატთან. მოგესმინებათ, ნაწილი დეპუტატებისა დასაქმებულები არიან სამსახურებში, ზოგი სკოლაში მუშაობს, პედაგოგია, სკოლის დირექტორია. შესაბამისად, მათ როიტყვიან, მათზე მორგებული სქემით უნდა გაკეთდეს. მე მაჟორიტარ დეპუტატებზე მაქვს უმეტესწილად აქცენტი, აქცენტს მათზე ვაკეთებ, ვინაიდან ისინი უფრო ჩართულები არიან სოფლის საჭირო როტო საქმეებში. და როდის შეიძლება როგორ განრიგი იყოს ის, რომ დაიწყოს მორგებული, ამაზე არავინ არ დაობს, ბუნებრივია უნდა შეთანხმდეთ, მაგრამ როდის შეიძლება რომ დამტკიცდეს ეს განრიგი? დაახლოებით აპრილის მარტის თვის შუა რიცხვამდე ეს ყველა განრიგი ყველა დეპუტატზე მორგებული იქნება, თუმცა მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს იქნება ინდივიდუალურად მუშაობთ ამ თემაზე ჩვენ. ნამდვილად არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ ეს ასე არ იქნება. იქნება და შესაბამისობაში იქნება თვითონ მათზე მორგებული. ბატონი ნოდარიც დამეთანხმება ამის თაობაზე, თვითონაც მაჟორიტარი დეპუტატი ბრძანდება თავის თემში, თემიდან და შესაბამისად მასეც რეიტყვიან გარცილდება ეს თემაც. და რაც შეეხება უფლებამოსილების ხარჯებს, ეს უფლებამოსილების ხარჯი განისაზღვრება მათი საკრებულოს თავმჯდომარის ხელფასის მიხედვით. შესაბამისად 15%-ისა. კი, არა, უმეტეს 15%-ისა და შესაბამისად ეს 500 ლარი თარიღა. საკრებულოს რეგლამენტით დადგენილი წესის მიხედვით არის გაწერილი. შესაბამისად ეს არის 500 ლარი. არა. დიახ, ბატონო, გასაგებია რომ განრიგი ჯერჯერობით დამტკიცებული არ არის, მაგრამ ამ სამი თვის განმავლობაში თქვენ თუ გაგმართეთ საჯარო კრება, ამაზე გვაქლაპარაკი თქვენს ამ მრჩეველთან, თორემ ბუნებრივია ავსაუბრებთ იმაზე, რომ თქვენ ყოველდღიურ რეჟიმში გიხდებათ შეხვედრა იმ ადამიანებთან, რომლებმაც თქვენ აგირჩიეს. კი, მოგახსენებთ, რომ ოფიციალურად რომ გითხრათ, რომ საჯარო კრება მე არ განმართია, მაგრამ ყოველდღიურ რეჟიმში თითქმის ყოველ სოფელში. რატომ ამის საჭიროება არ არსებობდა, ბატონო დარ? არსებობდა, მაგრამ აი ახალ ჩამოყალიბებული საკრებულო ვარ, ახალ შეკრებილი ვარ და თავისებური დრო უნდა დახვეწაუნდა. ის პირველი სამი თვე თუ გაგვეპარა, მეორე სამი თვეში უკვე ჩაოლებებად ჩავდგებით, რეგლამენტით იქნება გაწერილი, გრაფიკი იქნება ყველა სოფლებში და ჩაოლებებად შეხვდებით ყველა სოფლის მოსახლეობას. დიახ, ბატონო დარ, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ 2014-15 წლებში
აუდიტის დასკვნის მიხედვით საკრებულოს დეპუტატებზე ყოველთვიური ხარჯი გაიცა ისე, რომ არ იყო საკრებულოში წარმოდგენილი შესაბამისი დოკუმენტები. მე ვიცი, რომ ამ ინფორმაციას ახლა თქვენ ჩემგან არიღებ და ეს აუდიტის დასკვნა თქვენს გექნებათ ნანახი. რატომ მოხდა ასე? თემის საკრებულოში თქვენც იყავით მაშინ ამ საკრებულოს დეპუტატი. ის რაზეც ფაქტობრივად ახლავს საუბრობთ, დაახლოებით იგივე უკვე განმეორდა გასულ წლებში. ვის საფუძველზე გაიცემოდა ეს ყოველთვიური ხარჯი და რატომ არ არსებობდა შესაბამისი ოქმები და ის შესაბამისი დოკუმენტები, რის მიხედვითაც მაშინ 400 ლარი გაიცემოდა დეპუტატებს? არა, ეს თანხა ჯერ რეგლამენტითაა დამტკიცებული და საკრებულოს თავმჯდომარის ხელფასიდან გამომდინარე მდინარე ენიშნება უფლებამოსილების, რაც შეეხება უფლებამოსილების ხარჯს. მაგრამ ფიზიკურად ამ ესეთი რამის კი აუდიტის დასკვნაში კი შენიშნაც გვაქვს მაგის და წერია კიდეც არ არსებობს დამადასტურებელი დოკუმენტი, რაში დახარჯა ამ ადამიანმა ეს თანხა. საკრებულოს სხდომაზე დასასწრებად თქვათ, ანდრია წმინდის მაგალითად ავიღოთ, ანდრია წმინდის დეპუტატი უნდა დაჯდეს სოფლის მარშრუტკაზე, ჩამოვიდეს ახალციხეში, შემდეგ დააჯდეს და უკან წავიდეს ისე, ხო? ამ გზის ხარჯი თქვათ, ლარიღის ბილეთი თუ ლარნახევარი, მაგას უკვე არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ამის დამადასტურებელი დოკუმენტს ვერავინ ვერ გაცემს, ვერც ერთი ძღოლი, ვერც ერთი ხსენებათ ამ ცოტა ხანში არსებობს ეგეთი რაღაც ოქმები იმისა, რომ მოსახლეობა შეხვდა, მაგრამ მოსახლეობასთან შეხვედრას ახლა ანდრია წმინდაში ადამიანი ცხოვრობს, შორსასვლა ხო არ უწევს, არა? იგივე მეკლედაში ცხოვრობდა, კრეში მოსახლეობას რო ხვდები, არც ხარ რაში უნდა გავწიო ხარჯი მოსახლეობასთან? შენ მაშინ გამოდის, რომ ეს ხარჯი ამ რაოდენობით არ შეიძლება, ეს არ არის ეხლა დიდი ხარჯი, მაგრამ მე თანამდებ ის ხარჯი რას ხარს რასაც გულისხმობს თვითონ არსებითად, ეს გულისხმობს ამას, რომ მე გადაადგილებისთვის თუნდაც რაღაც ღონისძიება რო გავამართო ჩემ მოსახლეობასთან შეხვედრის მიზნით, ან ვიღაც მივიწვიო თქვათ და ამ შემთხვევაში თუ გამოიყენებ ამ შენობა იქირაო და რაღაც და ეგეთი რამე, ფაქტიურად ეს ხო განხორციელებელი, ამისთვის არის ეს ხარჯი, მაგრამ ეს ხო განხორციელებელი, ეს მარტო ახალციხის საკრებულოს პრობლემა, ეს არ არის მთელ საქართველოს პრობლემა. თითქმის ჩვენს მუნიციპალიტეტში აუდიტის დასკვნაში თითქმის იგივე ეწერა ყველა მუნიციპალიტეტთან მიმართებაში, მუნიციპალიტეტში არა, რეგიონში უკაცრავად. კი, რეგიონში კი, რა მთელ საქართველოს სამზარეულო. სიმპერი გამარტება მაგათმა მიიღეს, მე კარგად ვიცი, აი აუდიტმა როცა ეგ დასკვნა დაწერა, იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად ხელმძღვანელობთ საქართველოს ორგანული კანონი ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის მიხედვით. მაგრამ ის გაწერილი არის, ესე იგი, უფლებამოსილების შესასრულებლად სათანადო ანაზღაურებას როცა აღებულობ, დამადასტურებელი დოკუმენტი უნდა წარმოადგინოს ყოველთვის დეპუტატმა. მაგრამ ეს დამადასტურებელი დოკუმენტს, აი როგორც თავმჯდომარე თქვა, შეუძლებელია ჩვენ მაგათ სიტყვიერი განმარტებაც მიეძი და დაგვეთანხმდნენ ის აუდიტის წარმომადგენლები. იმიტომაა შეუძლებელი, რომ აი კი ბატონო, მე ჩავედი და ჩემ სოფელში, ესე იგი, გავმართე საჯარო კრება. აი იმ კრებას ხო თავისებური ხარჯი არ მოდეს. მაშინ როგორ უნდა დავწერო მე ჩემი საკუთარი მანქანით ჩავედი, მარშრუტკით ჩავედი, ან მარშრუტკა სათანადოდ როგორ ბილეთს მოგცეს? რა დამადასტურებელი? ერთი სოფელი ხომ არ დაბარია თუ ხეშად რომ ვქვა? კი, ვიცი, მაგრამ რა დამადასტურებელი? სამ სოფელში მუშაობთ ერთდროულად. ეს სოფლები ათისი ახლოსა, თქვენი სოფლები კი რეალურად შედარებით ახლოსა, მაგრამ ყველა სოფელი ერთმანეთთან ახლოს არ არის. მოძრაობა გადაადგილება ხომ სჭირდება არა შეხვედრებისთვის დეპუტატებს? აი სოფლები რომ მაგალითად დაშორებული იყოს აი 35 კილომეტრის ზემო, თავისთავად უკვე ჩაულები რაც შეიძლება იმას მივლინებაც ეკუთვნის და სამივლინებო ხარჯები უკვე თავისთავად დამადასტურებელი დოკუმენტი ამისა რო ანაზღაურება მიიღოს, მაგრამ ჩვენი სოფლები ცენტრიდან ასეთი არ არის მაგეთ კილომეტრზე დაშორებული. ეხლა ერთი ამ მოსახლეობასთან რომ ჯერ არ გამართულა საჯარო კრება თითქმის არსად ჯერჯერობით რაც ჩვენ სოფლები შემოვიარეთ, მაგრამ როდისთვის გეგმავთ ბატონო და თქვენ როგორც დეპუტატი მოსახლეობასთან ან გარიშის ჩაბარებას? ალბათ შეთანხმებას გავაკეთებთ, იმიტომ თვითნებურად ამას ვერ გავაკეთებთ საკრებულოს და საკრებულოს თავმჯდომარე, იმიტომ არის რომ ყველა დეპუტატს ჩვენ უფლება გვაქვს რომ საკრებულოსთან შევიმუშაოთ საერთოდ სპეციალურად გეგმა ის რომ ყველა სოფლებზე იყოს გაწერილი რომელი მაჟორიტარი დეპუტატი რომელიც
როდის უნდა ჩაატაროს საჯარო კრება და ამ გრაფიკს რო შევიმუშავებთ, იმ გრაფიკის მიხედვით წარადგენთ უკვე წარადგენთ უკვე ჩვეულებრივი და შესაბამისი. აი როგორ მოხდება კონტროლი უკვე ამ კანდიდატების მიღება თუ არა დეპუტატების მუშაობა? ეს ანგარიში რაც თქვა დეპუტატემ მოსახლეობას უნდა მოახსენონ 1 ნოემბრამდეა სავალდებულო რომ 1 ნოემბრამდე მოხდეს ასეთი ანგარიშების წარდგენა და შესაბამისად მე დავამატებ საჯარო შეხვედრებს თუნდაც საჯარო კრებებს უკვე ჩვენ სანამ მუშაობას შეუდგებოდით და არჩევნები ჩატარდებოდა მანამდეც იყო გაჟღერებული ეს თემა და მე კიდე დავადასტურებ მინდა რომ და მინდა დავადასტურო ისიც რომ ყველა თემში წარმომადგენელთან ერთად იქნება 15 კაციანი საბჭოები, რომლებიც ანუ ის ეს იქნება ნებაყოფლობითი და რო იყვენ აქტიური მოსახლეობის დაკომპლექტი. ანუ ეს ადამიანები, რომლებიც უბრალოდ აქტიური იქნებიან საბჭოს წევრები და შესაბამისად ანგარიშვალდებულები სოფლებთან. მოგეხსენებათ გასულ წლების მაგალითებმაც ცხადყოეს და როდის დაიწყება უკვე საბჭოების შექმნა? აი მომავალი თვიდან შესაბამისად მერის დაინიშნებიან უკვე წარმომადგენლები მერის თემებში მუნიციპალიტეტის მასშტაბით უკვე შესაბამისობაში მოვიყვანთ ამას და შესაბამისად გავწერთ უკვე ყველა სოფელთან შეხვედრებსაც უკვე საბჭოებიც შეიქმნება კანდიდატურები იქნებიან ეს და შესაბამისად უფრო იგივე ჩართულობაზე რაც მოსახლეობის ამ საკრებულოს ხტომებში და საკრებულოს ხტომებში იქნება და როიტყვიან ამის მიმტანებად მაინც იქნებიან სოფლის საჭირო რუტო საკითხებისა და საერთოდ მუნიციპალიტეტის საჭირო რუტო საკითხებისა და თუნდაც სასიკეთო საქმეები იქნება წარმოდგენილი. კი ბატონო. აი მაქსიმალურად ვთილობთ ჩვენ ახლა წინა მოწვევიდანაც ბატონი ნოდარიც აქტიურად იყო საქმეში რო იტყვიან სამსახურის უფროსი გახლდათ და შესაბამისად ჩვენ ბატონ ზასთანთან ერთად გამგებელთან ერთად ხშირი შეხვედრები ქონდა სოფლებშიც გასვლითები რა თქმა უნდა და აი იქიდან გამომდინარე მე მაძლევს ოპტიმიზმის საშუალებას ის რომ ჩართავთ მოსახლეობას თუმცა მინდა ვთქვა რომ ძალიან თავიდან ერთი შეხედვით თითქოს ყველაფერი კარგად არის დაიწყება აქტიურობთ და მე უცებ თითქოს რაღაცა ცივი წყალი გადაასხაო და ჩანელდება ეს კი ჩანელდება კი ეს სამწუხაროა რომ მაგრამ ფაქტია დიახ, დიდი მადლობა. ფაქტობრივად ჩვენი გადაცემის დრო მოიძრავა და თქვენ მინდა რაღაცა შეჯამებასავით, ასე ვთქვათ, გვითხრათ, ერთია დეპუტატის ვალდებულება მოსახლეობასთან მიმართებაში, ის რაც თქვენ კანონით გაქვთ დაკისრებული, ინფორმირებულობის თვალსაზრისით, შეხვედრების თვალსაზრისით, მაგრამ მეორე მხარეც აქვს ამ ყველაფერს, თავად მოსახლეობის აქტიურობაც და წლები ამ თემებზე მიდის ლაპარაკი, როგორ გავააქტიროთ და ჩავთოთ მეტად მოსახლეობა, უბრალოდ ძალიან მოკლედ რომ მიპასუხოთ თუ შეიძლება მას შემდეგ რაც გამოიკრება თქვენი მხრიდან როგორც დაგვირდით გადაცემის მიმდინარეობისას ინფორმაცია საკრებულოს ხდომის შესახებ მას შემდეგ რაც თქვენი გაწერილი განრიგის მიხედვით ჩაატარებთ და უშუალოდ შეხვედრებს საჯარო შეხვედრებს მოსახლეობასთან და ასევე ჩააბარებთ ანგარიშს რამდენად გაქვთ მოლოდინი თვითონ ხალხის გააქტიურების ძალიან მოკლედ რომ გვიპასუხოთ და უნდა დავასრულოთ კი მე თვითონ იმ თემში სადაც არჩეული ვარ დეპუტატად იმ ხალხის მოსახლეობის იმედი მაქვს რომ აქტიურად იქნებიან ჩართულები და თუ ჩვენ წინაწლების მაგალითსაც გადავხედავთ აქტიურად იყვნენ ყველა ინფრასტრუქტურულ პროექტებში ჩართულები არიან კატეგორია ხალხისა რომლებსაც აინტერესებს თავის სოფლის საკეთილდღეო საქმეების გადაწყვეტა დადებითად დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ვეტყვი, რომ როგორც მივიღეთ, ასე ვთქვათ, გადაცემის მიმდინარეობისას ინფორმაცია საკრებულოს პირველი პირისგან, ბატონი გელანოზაძისგან, ძალიან მალე გაიწერება განრიგი დეპუტატების შეხვედრების მოსახლეობასთან და ასევე უახლოეს ერთ თვეში მაინც უკვე საკრებულოს ხდომები ისე დაიგეგმება, რომ მოსახლეობას ექნება წინასწარ თარიღის შესახებ ინფორმაცია.
ინფორმაცია. Მე შეგახსენებთ, რომ ყურის აქცენტის სტუმრები იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გელა ნოზაძე და ასევე მაჟორიტარი დეპუტატი ახალციხის საკრებულოში ნოდარ ტალახაძე. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. Მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, მადლობთ, რომ გყურეთ და მადლობთ, რომ გისმენთ. ნახვამდის.